კამერჯობა ძვირფასო აბიტურიენტებო. დღეს ხუჭაბათია და ჩვენ ყlav ხდებით ერთმანეთს ტელესკოლაში. წინა გაკვეთილზე ჩვენ დაიწყეთ საუბარი ხატრული ტექსტის ანალიზის შესრულების კონკრეტულ საკითხებზე, მაგრამ ბუნებრივია, ერთ ტელეგაკვეთილში ჩვენ ვერ მოვწურავდით მსჯელობას ამის შესახებ. ამიტომ დღეს ჩვენ კლავ გავაგზელებთ იმავე თემას, კერძოდ ეროვნული გამოცდების ტესტით გათვალისწინებული მესამე დავალების, ფხატრული ტექსტის ანალიზის შესახებ მსჯელობას. და თუკი წინა გაკვეთილზე ჩვენ უფრო მეტად გავამახვილეთ ყურადღება თხსულების აგებაზე, მსჯელობის განვითარებაზე, დავალებების დავალების უკაცრავად, პირობისა და თვითონ ტექსტის gage-baze, ანუ უფრო მეტად ტექნიკურ საკითხებში, ცირელიტერატურული ჩანართებით დღეს შევეცდებით aranakleb sajiro da pirikit sheizleba upro metatats ki tekstis gagebistvis sajiro temebs miwaktsiot quradgeba kerzot es gakhlavt mkhatvruli tekstis stili da misi taviseburebebi ai es gageba ai am stilisa da taviseburebisam sheloba matshesakhab rogorts tken tskhadia uqe itsit fasteba მე ხუთე კრიტერიუმით, როგორც ეს არის ტექსტის მხატვრული თავი, ასეც ხوია პირდაპირ ტექსტის მხატვრული თავისებურებები. ესე იგი, რა არის სტილი და მხატვრული სახე? აი სწორედ ამის გათვალისწინება გვჭირდება ჩვენ და ამის მიხედვით ტექსტის დაკითხვა. ცხადია, ახლა მე იმაზე უკეთ ვერ გეტყვით ამ საკითხების შესახებ, როგორც ამბობს თავად მწერალ. აი მოუსმინოთ ვაჟა ფშაველასს. წერალს უპირველეს ყოვლისა საკუთარი ენა უნდა ჰქონდეს. ვინაიდან ენა სახია მწერლისა, მისი ფიზიონომია და უკეთესად რომ ვთქვათ, მწერლის სულია. ენაში იმალება მწევლის ინდივიდუალობა მისი მე. ამიტომ ნიჭიერი მწერლის ნაწარმოები თუ 1-2 რამ აგიკითხავთ წინა თემდე, ხელმოუწერელით რო შეგვდეთ ადვილად იცნობთ ის კალამსაც ეკუთვნის. ამ განსაკუთრებულ დახს რა ასوامს ნაწარმოებს და რა ღთის მას ადვილ საცნობლად. ეს გახლავთ ენა. რაშიც კუხილავად ჩაქსოვილია თელი მისისიურიერი სიцоცხლე ავლადდება. ფესვები მწერლის ენისა, სტილისა. იქ არის ჩაცმახნული ცერალს უნდა კონდეს საკუთარი ფრაზეოლოგია, საკუთარი წინადადებანი, საკუთარი სურათები, თუნდაც ისინი სხვის სურათებს გავდეს, მაინცდა მაინც თავისებურად უნდა იყოს გამოთქმული. მაშასადამე, ორიგინალობა უნდა ეთყობოდეს, ბეჭედი თავისებურობისა უნდა ესواس. асевткват гарეგანინიშნებია მწერლის ნიჭისა ხოლო შინაგანი ღირსება ისა თუ რაmodelVersionანი გაუხდია მას თავის წერლობის საгна და რა ღირებულობისა ესmodelVersionი რამდენად დამოკიდებულია ამmodelVersionებზე ბედი და უბედურება სიავე და სიკეთე ადამიანთა ციხეoclსაც ხოვრებისა და რამდენად ცხოვლად ნათლად მკაფიოდძლიათერად გიხატავს ამmodelVersionად წერალი რადგან მე აქციეთ ყურადღება მე გავამახვილებ ზოგიერთ ფრაზაზე ტონალობის თვალსაზრისით ჩემი ყურადღება და ახლა მაინც ჩამოგითვלית ხელ ახლა. იგი რას ამბობს ვაჟა? რომ წერალ საზogadოთ და ცხადია მოცემული ტექსტის კონკრეტულ სახეს ქმნის წერლის ენა. რას გulisმოს ხობს ეხლა ამ ენაში ხო? აი რა გამოқуვა ჟაბშაველამ. ნუ რასაკურველია ეხლა წერლის, ნიჭერი, წერლის თავისებურებებად ვაჟა სხვა საკითხებსაც განიხილავს, ბუნებრივია, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება რომ აი პირველ რიგში ისწორეთ ენას გამოқуობს და აი რა არის ამენის თავისებურებები. ესე იგი, ფრაზეოლოგია წინადადებები, სურათები, რომლებიც წორედ მისებურად, მისიმხატვული კონცეფციის, მისიმხატვული ჩანაფიქრის შესაბამისად არის წარმოდგენილი ტექსტში. აგრეთვე იმას, თუ რამდენად ცხოვლად, ნათლად კაფიო დაძლიათ გвихატავს მწერალი ტექსტში ასახულ მოვლენებს. ეს გვითხრა ვაჟა ფშაველა. ერთი სიტყვით, ყოველივე ეს ტროპულ საშუალებებთან ერთად შეადგენს მხატვრულ ფორმათა თავისებურებების ერთიან სისტემას, რომელსაც ტექსტის პოეტიკა ეწოდება. მხატვრული ფორმების ერთობლიობა მხატვრულ ნაწარმოებში გuliskhmobs, sored teks isigi styles, როგორ styles ისე მხატვრულ სახეთა სისტემასაც, ოღონდ გარდაუზერლის ინდივიდუალიზმისა. ваჟას რომ დაუბრუნდეთ ისე ხო ესიგი ინდივიდუალური სახები გარდამწერლის ინდივიდუალიზმის აყრდღება მივაქციოთ რომ განსაზღვრავს ამ სახეთა სისტემას აუძილებლად და მის უგულებელყოფა არაფრით არ შეიძლება ჟანრის კანონიც და კონკრეტული ლიტერატურული მიმდინარეობების თავისებურებებს ეხლა ეს რას გულისხმობ ამაში რასაკვირველია ჩვენ ერთნაირად თirr gan vikhilavt ver miudgbit shuasaokuneebis agiografiul tkhsulebas da misakhetas sistemas tkhrobis stils avtorisas da amavedros postmodernistul romans an tundats impresionistol novelas ა ყელაფერს ჭირდება გათვალისწინება, როცა ჩვენ გვინდა ਵਿმსჯელოთ ავტორის სტილისა და თავისებურებების შესაღებ და სანამ ਵਿმსჯელებდეთ, სწორად ამოვიკითხოთ ტექსტი. აი მე წამოვიღე რამდენიმე მაგალითი თვალსაჩინოებისთვის, სხვადასხვა эпохиса და სხვადასხვა ჟანრის ტექსტები და აი მოდით ახლა კონკრეტულად უფრო თვალსაჩინო რო გახდეს ოთხი ტექსტი წამოვიღე ასეთი აი ამათ მიხედვით ვისაუბროთ აი ახლა მე ხელში მიჭირავს გიორგი მერჩულის თხზულება მოgekხცენებათ ეს არის გრიგოლ ხანცტელის ცხოვრება და კიდევ ზოთ ეპიზოდი რომელიც ასახავს აშოთ კურაპალატის სასიყვარულო ისტორიას თო თავისი დასასრულით რა არის ახლა ამ ტექსტის თავისებურება, ხო? მართალია გრიგოლ ხანცტელის ცხოვრება, იგით რატომ ვაмахვევ, ცხადია, აქვს რა თავისებურებებიც აქვთ ტექსტებს, მაგრამ ჩვენ ყოველაფერს ვერ მოვიცავთ, უბრალოდ მე მინდა რაღაცნაირად მიგანიშნოთ, რა შეიძლება ჩვენ პირველ რიგში ჩავებღაო, უჭოთ, ხო? და აი შემდეგ უკვე განვავითაროთ მსჯელობა. цхаדיה ახლა თვითონ გრიგოლ ხანსტელი ცხოვრება ციკლური აგებულების ტექსტი ანუ აქ მონაკვეთები დროში თანმიმდევრობით არ მიყვება ერთმანეთს მაგრამ ეს კონკრეტული ეპიზოდი რომელიც ამ წუჩიმე დავასახელე შუასაუკუნეობრივი ნოველიშტაბეჭილება સ્ટોვებს ის კომპოზიციურა ძალიან შეკრულია და აქ სიუჟეტურად დაძაბულად, მაგრამ ხარტად. აი კელეოლოგიური, ანუ აი წინასწარ განსაზრული მიზნის განხორციელების მიხედვით მიმდინარეობს თხრობა. თავიდან ბოლომდე თხრობელი ტექსტისა არის ავტორი, მაშინაც კი, როცა ის გადმოგცემს რა უთხრეს და რა უპასუხეს ერთმანეთს პერსონაჟებმა, ნუ ამ კონკრეტულエპიზოდში გრიგოლ ხანცტელმა და სიძვის დიაცმა. თუმცა მიუხვედავთ ამისა, რომ ეს დიალოგი არ არის პირდაპირ დიალოგად გადმოცემული, აი საკმაო სიზუსტით, მიზანმიმართული აქცენტებით, ცევაზე, ტონზე, ჟესტზე, მოძრაობაზე ავტორი საოცრად სწოცხლად გიხატავს სახეებს თავისი პერსონაჟებისას. ცხადია ის რომ ავტორი აგიოგრაფია ეს გავლენას ახდენს მის შეფასებით კომენტარებზეთ. გახსოვთ ალბათ ეს ეპიზოდი თავდება სწორედ იმით, რომ სულითა ხორცითა ძლიერ სახელმწიფესა სულითა ძლიერთა კაცთა ძლეს. ეს მიზანმიმართული კომენტარია ავტორისა, ხო? ასევე ცხადია მისი აგიოგრაფობა, აგიოგრაფიის ჟანრი, მისი მსოფხედველობა განსაზღვრავს თვითონ ტროპულ საშუალებათა პორმებსა და შინაარსსაც, ხო, აი მაგალითისთვის, ხო, 10 თუნამ ტერმან ხემციფეიგი, ხო, მოიყვანა დედაკაცის ის ის ახა ეპეპითეტია, ოღონდ წღადია ეს ახა თქვენი თქვით რომ აი ამ ეპიზოდს როleaflet ხვანაი რა განიხილავს მეცეს აუკუნის წერლობა და, როგორც ვასილ ბარნოვის რომანი, თრფობა წამებული, მაგრამ აი აგიოგრაფის შეფასებით სწoreდაც dedicata არის სიძვისა, რომ მეფემ ჩაიדינה სული სა გამხრწნელი საქმე, გრიგოლი ნეტარია. გარდა ეხლა ამ ჟანრობრივი სპეციფიკით გათვალისწინებული სოფხედველობრივი, ასე ვთქვათ, ტროპული საშუალებებისა, ცხადია აქ ხდება არა ჟანრით გათვალისწინებული სხვა ტროპებით, აი მაგალითად ჟამი მარჯვე, რომელიც ცხადია ეხლა ჟანრით არ არის და კვალიანებული. აიხლა მეორე ტექსტი, რომელიც ამოვიღე თქვენთვის, რაღაც მაგალითისთვის, ასე ვთქვათ, ეს არის ნაწყვეტი გურა მოდიშარიას ციგნიდან სოხუმში დაბრუნება. ფაქტობრივად მე ამოვიღე ის ტექსტები, რომელთა მოძება თქვენ არ გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ ეს არის გამოყენებული სხვადასხვა წელს ეს ტექსტები გამოყენებული სხვადასხვა წელს ეროვნულ გამოცდებზე, ასე რომ მარტივად იპოვეთ მანდ რომ უფრო მეტად დაუკვირდეთ. აიხლა რა ხდება ამ ნაწყვეტში რა არის მისი სტილური თავისებური რა, მაგრამ აი პირველი, რაც თვალში აუცილებლად გვეცემა, გახლავთ ისრო აქ იგრძნობა مخრობლის ირონიული ტონი, რომელიც რასაკვირველია თვით ირონიასაც მოიცავს, ვინაიდან ის თვითონ აღმოჩნდა ამ დგონარეობაში, ხო? ეს კონკრეტული ტექსტი, სხვათა შორის, სავსეა ძალიან Beverly. და ძალიან საინტერესო ტროპული მეტყველების საშუალებებით, რომლებიც ჩხადია სწორად უნდა ამოვიცნოთ და გავიაზროთ. ჩვენ არ გვაძლევს დრო იმის საშუალებას, რომ უფრო დაצويرებით ვისაუბროთ თითოულ ამ ტექსზე და ვჩქარობ, რომ ჩავატიო ჩემი სათქმელი ამ საგაკვეთილო დროში. აი, მესამე მონაკვეთი, რომელიც მე ამ წუთში ხელში მიჭირავს. ეს კი არ მოსულა მის ვერონულ გამოცდებზე, მაგრამ ამასაც ადვილად მოიძიებთ შესაძლოა საკითხული წochondet. ეს არის მონაკვეთი კვეთი გოდერძი ჩოხელის მოთხრობიდან მოხევი სადღეგრძელო, რომლის სტილურ თავისებურებას რასაკვირველია პირველ რიგში სხვა თავისებურებებთან ერთად ისიცქმნის რომ ძირითადი ნაკილი რომელშიც სწორედ წელს თავი სათქმელია განვითარებული სწორედ სადღეგრძელოს ფორმით არის მოწოდებული და სავსეა დიალექტიზმებით რითაც სწადია ავტორი ა უბრალოდ სოცხლად წარმოგვიდგეს თავის პერსონაჟ და უბრალოდ დამაჯერებელს ხდის მის მეტყველებასაც და მის საქციელსაც. და აი მეოთხე ტექსტი, ეს გახლავთ გივი გეგეჭკორის ლექსი ვინით გამსთავზე ეკლის გვირგვინს. ზოგადად ლექს მოგეხსენებათ როგორც ლირიკის ნიმუშს თავისი ჟანრობრივი მხასიათებლები აქვს რაც კვნისმის სტილსაც, მაგრამ აი აქ მინდა ყურადღება მიაქციოთ იმას რომ თავიდან ბოლომდე ტექსტი ფაქტობრივად აგებულია კითხウェブზე, რომელთაც ბოლოს კითხვის ნიშანი კი უძის, მაგრამ ეს კითხვები რეალურად თუ კარგად დაუკვირდებით არის რიტორიკული შეკითხვები, რომლებზეც პასუხს ავტორი თვითონვე სწམს და რა თქმა უნდა, თალში საცემია ის ირონიული მეტიც sarkastული ტონი ავტორისა, რომლითაც ის მოიხსენიებს იმ პირებს, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ არაფრით არ იმსახურებენ მაინც აღზევებული არიან საზოგადოებაში და ზემოდან დახურებენ ხვებს როგორც თაგუნებს. ცხადია ტექსტების სტილურ თავისებურებებზე, ვერც კონკრეტულ შემთხვევაში და ვერც ზოგადად ჩვენ ერთი საგაკვეთილო დრო ამაზე სასაუბროთ არ გვეყოფა, ისევე როგორც, ну, უბრალოდ ხა მიგანიშნებთ, რომ გაითვალისწინეთ იქ შეიძლება შეგხვდეს ჩვენ სტილისტური ფიგურები. როგორც არის градаცია, გაჩ მე იბადა ნუ 1000 სხვა. მიაქციეთ ყურადღება პერსონაჟის ხატვის პრინციპს, აი როგორც ვაჟაბშაველაძ გეუბნებოდა, ხომ? წერulis ენის თავისებურება ესეც არის. როგორც სურათებს ხატავს, ის როგორც არ მოგვიდგენს მათ ფიქრით, მოქმედებით, მეტყველებით თუ ასე შემდეგ. ხა რაც შეეხება ტროპულ საშუალებებს, თქვენ ალბათ იცით, რა ცნობთ ბევრ მადგანს, იქნება ეს მეტაფორა, ალუზია, ეპითეტი, შედარება, ასე რომ ვერ გავამახვილებთ დღეს ჩვენ ამაზე ყურადღებას. თუ როგორც თავშიც გითხარით, რამდენად სწორად შეასრულებთ თქვენ ამ დავალებას, სწორად იმსჯელებთ ფაქტულ თავისებურებებზე, ამაზე ბევრად არის დამოკიდებული არა მხოლოდ მეხუთე კრიტერიუმით შეფასება, თქვენი ნაშრომის არამედ საერთოდ ტექსტის გაგება რაც გავლენას ახდენს პირველი და მეოთხე კრიტერიუმების მიხედვით შეფასებაზეც მე მინდოდა მესაუბრა მეექვსე კრიტერიუმზეც ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ამუკიდებელი აზროვნება და ზოგადი განათლება მაგრამ მანიშნებენ რომ ტელესკოლაში ზარი უკვე დიდი ხნის წინ უნდა დარეკილიყო და შესაბამისად ვერ ვასწრებთ ამიტომ შევეცდები შემდეგაკვეთილზე რომელიც მე უფრო არგუმენტირებული ესეს დაწერისთვის მქონდა განსაზღვრული მაინც აი ორიოდე სიტყვა გითხრათ მე6 და მე7 კრიტერიუმებზე ხოლუ რაც შეეხება ენობრივ მხარეს ناشრომისა აი ამას ერთად მერე თავს მოუყwrit ჩვენ იმ გაკვეთილზე რომელseits განвихილავთ ტექსტის რედაქტირებას, იმიტომ რომ ეს გრამატიკული საკითხები ერთ შემაჯამებელ გაკვეთილზე განვიხილოთ. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.